შვილი და 77 ლევან ბაბილოძე სტუმართა გუნდის კაპიტანი გახლავთ. რევაზ როგავა დაიწყო შეხვედრა, დაიწყეს ის მასპინძლებმა. ყორს უნდა ჩააგდო ბარტონი გულიავა კარგად ითამაშა თომასმა დაცვაში, ჩაჭრა ეს ბურთი და სწრაფი შეტევა ტყორცნეს და რობერტსი. მას ბაქრაძე უდგას. ტყორცნა რობერტსმა და ჩააგდო და გულიავა. ორი შეხვედრა თასზე გაიმართა, ორივე შეხვედრა მოიგო ბათუმმა. იწყებს ახალ შეტევას როგავა, სამიანი, სული და გული ტომასი. ორი ქულა ტომასის, ტომასი, ლომიძე. ჩააგდო ლომიძემ სამიანი, რომელი კალათბურთელები წინ. ისინი შეტევაში არიან, ნოჩკიძე შევიდა. ამოუტანა კინგს, კინგმა სამიანი გაუშვა და ჩააგდო და გაათანაბრა კიდე ერთხელ ანგარიში, რომელი კინგი იწყებს მორიგ შეტევას, ტყორცნა კინგმა ორქულიანი, ორგანიზატორი რუსთავის მერია, სტუმართა შეტევა და მორიგი ორი ქულა. ბულიავა სამიანი კუთხიდან ჩააგდო, მიანი არ ესროლა. აუტანა ლომიძეს პერიმეტრზე, ლომიძე მარტოა და გამოიყენა ლომიძემ ეს შანსი. გამოუტანეს როგავას, როგავას სამიანი და ჩააგდო როგავამ. კინგი შორეული სამიანი კინგისა ჩააგდო კინგმა. წაიყვანეს ანგარიში 51-42, კარგად ითამაშეს დაცვაში, ჩაჭრეს ეს ბურთი, სტუმართა შეტევა, ფარქვეშ როგავა, ორი ქულა. დაკარგა ბულიავამ ბურთი დვალიშვილი ტომასი და ორი ქულა. სამიანი გაუშვა, ჩააგდო. მარწუხებს მოუჭირეს, როგორც იტყვიან. ათამაშთა შედარებით უკეთ გუნდი და გაათანაბრა ანგარიში ბარტონი. სამიანი გაუშვა, ჩააგდო ბარტონმა. ბრავო! მას სალაძე უდგას, ამოუტანა როგავას, როგავა მარტოა გაუშვა სამქულიანი და ჩააგდო როგავა. და წუთშესვენება აიღო უმალ მასპინძელთა დაბრიგებელმა ბუბა ბერიშვილმა. შეტევა ოჩკიკიძე, დვალიშვილი ფარქვეშ და ორი ქულა. კარგად ითამაშა ოჩკიკიძემ დაცვაში, დაატოვებინა ბურთი ბარტონს. მისი გუნდის უპირატესობა თუ კი გამოუვა შედეგიანი, თუ კი ეს ჩააგდო, ჩააგდო. ოთხ. აღარ უტევს როგავა გუნდის კაპიტანი და დრო მატჩიც დამთავრდა. ანგარიშით 82-76, 6 ქულის სხვაობით გაიმარჯვეს სტუმრებმა.